31 მაისს ბოლნისში კომპანია RMG-ს მხარდაჭერით ღვინის ფესტივალი გაიმართა, სადაც საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან 60-მდე მეღვინეობა იყო წარმოდგენილი. ფესტივალი საქართველოში მესამედ გაიმართა და მისი სლოგანია ბოლნისი ოქროსფერი ღვინის ქალაქი. მას შემდეგ, რაც RMG გახდა გაეროს გლობალური შეთანხმების საქართველოს ქსელის წევრი, კომპანიის ყველა მსხვილი კორპორაციული პასუხისმგებლობის პროექტი მდგრადი განვითარების მიზნებთან არის თანხვედრაში. ამ პროგრამის ფარგლებში კი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ბოლნისის ღვინის ფესტივალია, რომელმაც ასობით სტუმარს უმასპინძლა. ერთად ვნახოთ ნათია დავითაშვილის სიუჟეტი. 31 მაისს ოქროსფერ ღვინის ქალაქში ღვინის ფესტივალი გაიმართა. ღონისძიება ქართული მეღვინეობის ერთ-ერთ გამორჩეულ მიმართულებას ადგილწარმოშობის სტატუსის მქონე ღვინოს მიეძღვნა. ფესტივალის მიზანი იყო ბოლნისის რეგიონში დამზადებული უნიკალური ტერუარის მქონე ღვინოების პოპულარიზაცია და მათთვის დამახასიათებელი ნატურალური გემოსა და ხარისხის წარმოჩენა. კომპანია RMG წლებია ადგილობრივი მეღვინეების მხარდასაჭერად არაერთ პროექტს წარმატებით ახორციელებს. მისი საქმიანობა მიზანმიმართულად უწყობს ხელს რეგიონული მევენახეობა მეღვინეობის განვითარებას და ზრუნავს იმაზე, რომ ადგილწარმოშობის ღვინოებმა საერთაშორისო ბაზრებზე ღირსეული ადგილი დაიმკვიდრონ. ეს ყველაფერი დაიწყო დაახლოებით 8 წლის წინ, როდესაც პირველად RMG-მ ადგილობრივი მუნიციპალიტეტთან და ღვინო-ბოლნისთან ერთად გააფორმა მემორანდუმი ადგილობრივი მეღვინეობის განვითარების მხარდასაჭერად. მაშინ ვერც ვიფიქრებდით, რომ ესეთ მასშტაბს შეიძენდა ადგილობრივი მეღვინეობის პოპულარიზაცია. დინამიკაში ვხედავთ, როგორც მონაწილეები, ასევე სტუმრების თვალსაზრისით მნიშვნელოვნად გაზრდილი არის ინტერესი და ძალიან სასიხარულოა, რაც თავის მხრივ მოქმედებს როგორც დაცული ადგილწარმოშობის ღვინის პოპულარიზაციაზე, ასევე მის ხარისხზე. ღვინის ფესტივალში ტრადიციულად საქართველოს სხვადასხვა კუთხის 60-მდე მეღვინეობა იყო წარმოდგენილი. მონაწილეებს შორის იყვნენ როგორც მსხვილი მწარმოებლები, ასევე მცირე და საშუალო მარნები, საოჯახო მეღვინეობები, ყველა ვინც ადგილწარმოშობის დასახელების ღვინოს აწარმოებს. ბოლნისური ღვინო ცნობილი იყო ოდითგანვე და ამას ადასტურებს მაგალითად ივანე ჯავახიშვილი, რომელიც წერდა, რომ ჯერ კიდევ თამარ მეფის დროს 3 ტიპის ყურძენი მოყავდათ ბოლნისში, ეს იყო თეთრი, მწვანე და წითელშავი. იქედან მოყოლებული ეს რეგიონი, ისევე როგორც მთელი საქართველო და მანამდეც ბუნებრივია განთქმულია თავის უნიკალური ღვინოებით, ინტერესის გაღვივებასა და წარმოების გაძლიერებას უწყობს ხელს ისეთი ღონისძიებები, როგორც დღეს ბოლნისში გაიმართა. სასიამოვნო მუსიკა, მრავალფეროვანი კვების ობიექტები, ხელნაკეთი ნივთების გამოფენა გაყიდვა, საბავშვო გასართობის სივრცეები და შემეცნებითი აქტივობებით დატვირთული ღონისძიება მთელი დღის განმავლობაში გაგრძელდა და ასობით სტუმარს უმასპინძლა, მათ შორის იყვნენ სამთავრობო სექტორის წარმომადგენლებიც. მოგეხსენებათ 2019 წელს ბოლნის მიკროზონის სტატუსი მიენიჭა. ამის შემდგომ მიეცა ჩვენს მეღვინეებს мотиваცია, რომ კიდევ უფრო მაღალი ხარისხის ღვინო ეწარმოებინათ. ყოველწლიურად ისინი არაერთ საერთაშორისო ფესტივალში იღებენ მონაწილეობას და საკმაოდ წარმატებით. ადგილობრივი თვითმმართველობა ყოველთვის მაქსიმალურად უჭერს ხარს ღვინის წარმოების განვითარებას. ფესტივალზე სტუმრებს შესაძლებლობა ჰქონდათ დაეგემოვნებინათ ადგილობრივი მევენახეების მიერ წარმოდგენილი ღვინოები, გაცნობოდნენ თითოეული სახეობის წარმომავლობასა და მეღვინეობის ტრადიციებს. ერთ-ერთი დასამახსოვრებელი იყო ფესტივალის კონკურსის დაჯილდოება. მთავარი პრიზი კომპანია RMG-სგან კი მერანოს საერთაშორისო ღვინის ფესტივალში მონაწილეობაა. მოხარული ვარ, ყველაფრით გაცვიფრებული და გაოგნელებული ვარ ბედნიერებისგან. იმედია არა მხოლოდ ჩემ კომპანიას ვასახელებ, როგორც პირადად მე მენეჯერი, ასევე საქართველოს და ჩვენს უნიკალურ დაცული ადგილწარმოშობის ღვინოებს. 2022 წლიდან RMG-ს ყველა მსხვილი კორპორაციული პასუხისმგებლობის პროექტი გაეროს გლობალური შეთანხმების მდგრადი განვითარების მიზნებს ეხმიანება. ამ პროგრამის ფარგლებში განხორციელებული ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროექტია ბოლნისის ღვინის ფესტივალი, რომელიც აერთიანებს მეღვინეებსა და სტუმრებს, ქმნის ახალი პარტნიორობისა და გამოცდილების გაზიარების პლატფორმას.